ბლიცის ეტაპს წარმოგიდგენთ საქართველოს ბანკის სტუდენტური ბარათი. გუჯა, ზათხარ, დავიწყოთ ბლიცი გუჯასთან. დავიწყოთ. ვის ლექცია ო კაპიტანო ჩემო კაპიტანი? სწორია, სადორი ავტორია ნილ გეიმანი. ამერიკელი. ინგლისელი იენ მაკუენის ქვიან. თანაპიროზე. სწორია, რომელ საუკუნეში მოღვაწეობდა პაოლო იაშვილი. მეოცე. სწორია, სადორი მწერალია მოიენი. ჩინელი. სწორია, მარტიტა, რომელი გვარის სიმბოლოა ლომი. ლანსტერები. სწორია, რომელ ქვეყანაში მიმდინარეობს გახლეჩილი აპრილის მოქმედება. აბანეთი. სწორია, რის მოტაცებას ხვდებით გამსახურდეს. სწორია, ვინ არის მევენახეობის ღმერთი რომაულ მითოლოგიაში. შემდეგი. ბახუსი, რის ამინს ხვდებით სელინჯერის წიგნის ავტორს. სწორია, რომელ მწერალთან ხვდებით ფინჩების ოჯახს. ჰარპლი. სწორია, რომელი ჭილაძის ნაწარმოებია მარტის მამალი. ოთარი. სწორია, როულინგთა როგორი ალბუსი? დამდორი. სწორია, რა ქვია ჰიუგოს პერსონაჟ ვალჟანს? ჟანი. სწორია, შექსპირთან რამდენი ქალიშვილი ყავდა მეფელის? სამი. სწორია, ლევან ბერძენიშვილის წიგნიერების? რევოლუცია. ევოლუცია, ვინ არის უკანასკნელი ნობელიანტი ავტორი? ისა, რა ქვია, შემდეგი. აბდულრაზაკ გურნა, რომელ საუკუნეში მოღვაწეობდა ლორენს ტერნი? მეოცე. მე-18 ვის ეკუთვნის მხედვარის სერია? ჰალკოფტი. სწორია, დუმბაძესთან რომელ მილიციელს უყარდა ინგა? მურტალო. კუკარაჩა, სოლბელოუს, ჰენდერსონი. მეფე. სწორია, რამდენს კამს ხვდებით ილფიდა? 12. სწორია, კოლინსა რომელი რაიონიდანაა პიტა მელარკი? მე-18. სწორია, ყაზბეგთა რა ქვია ხევისბერი გოჩაშვილს? ონისე. სწორია, დრო ამოიწურა და გუჯამ დააგროვა 18 სწორი პასუხი. აპლოდისმენტები და